გამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა დღის სიახლეებს ქრონიკის კორესპონდენტებთან ერთად ხათუნა მამარდაშვილი წარმოგიდგენთ. ყველა იმ მოქალაქეზე, ვინც დასუფთავების მოსაკრებლის მიმდინარიან დავალიანების თანხას არ გადაიხდის, საჯარიმო სანქციები ამოქმედება. ქალაქის ზედამხედველობის სამსახურმა შესაბამისი გაფრთხილებები რუსთავის მაცხოვრებლებს უკვე დაუგზავნა. როგორც შესაბამის უწყებაში აცხადებენ, ამ ფაქტს კანონმდებლობა არეგულირებს. მთავარი სპეციალისტი თემურ ალადაშვილი აცხადებს, რომ თანხა მაქსიმუმთვის 20 რიცხვამდე უნდა იყოს გადახდილი. წინააღმდეგ შემთხვევაში საჯარიმო სანქციები ამოქმედება. მოქალაქეების ზედამხედველობის სამსახურში საკუთარი მონაცემების დარეგისტრირებისთვის უნდა მივიდნენ. ის ვინც რეგისტრირებული არ არის როგორც მოსაკრების გადამხდელი, ვალდებული ვარ ჩვენ ვაცნობოთ მას და მოვიდეთ დადგეს რეგისტრაცია და შესაბამის გადახდები აწარმოოს, როგორც მიმდინარეთვის, ისე იმ დავალებების გასტუმრებს, რომლებიც მათ დაუგროვდა თანხის განმავლობაში. ესე იგი, ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსი ითვალისწინებს ამ დარღვევაზე, დასუფთავების წესების დარღვევაზე შესაბამის ჯარიმებს. ოღონდ ეს არის ეს საქმეები განხილვადი არის და კომპეტენცია არის სასამართლოსი და შესაბამისი ოქმის შედგენის შედეგად ეს საქმე გადაეცემა სასამართლოს, სასამართლო იმჟღავნებს და გამოიტანს დაჯარიმების სანქციებს. 2010 წლის ბიუჯეტი სოციალურად დაუცველ მოსახლეობას, ინდივიდუალური სამედიცინო ოჯახების ინდივიდუალურ დახმარებას და მედიკამენტების შეძენას დაუფინანსებს. თითოეული პროგრამის ბიუჯეტი განსაზღვრულია და საერთო ჯამში დაახლოებით 500,000 ლარს შეადგენს. როგორც რუსთავის მერის პირველი მოადგილე გიორგი დაუშვილი აცხადებს, თანხის ეს მაჩვენებელი წლის ბოლომდე კიდევ გაიზრდება. მოქალაქეთა დახმარება სპეციალური კომისია წყვეტს, რომელიც საკითხში გარკვეული კომპეტენტური პირებითაა დაკომპლექტებული. შეგახსნებთ, რომ მოქალაქეთა დახმარება ერთჯერადად ხდება. გასულ წელს პროგრამამ წარმატებული იმუშავა და უამრავი ადამიანის დახმარება გახდა შესაძლებელი. წელს კი, როგორც გიორგი დაუშვილი აცხადებს, ბევრად მეტი ადამიანის დახმარება მოხდება. ერთი პროგრამა არის, ეს არის სოციალურ დაუცველ ოჯახებს ინდივიდუალური დახმარების პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს იმ სოციალურ დაუცველი პირების და ოჯახების, რომელსაც 100,000-მდე აქვს ქულა, მათი დახმარება. ეს შეეხება როგორც გაზისა და ელექტროენერგიის დახმარებას, ასევე წყლის გადასახადის დახმარებას. პროგრამის გარდა მოქმედებს მედიკამენტების დახმარების პროგრამა, აქაც შესაბამისად თითოეულ ბენეფიციარზე, რომელიც ფაქტის წარმოგიდგენ შესაბამის დოკუმენტაციას, რა თქმა უნდა, ესეც როგორც პირველი პროგრამა, ესეც მეორე პროგრამა კომისიურად წყდება. კიდე მოქმედებს უკვე ინდივიდუალური დახმარების, ეს უკვე შესაბამის სამედიცინო დახმარება არის, აქაც ჩვენ ვეხმარებით იმ ადამიანებს, ვისაც ჭირდება გადაუდებელი ოპერაციები, ვინც ვთქვათ არ აქვს შესაძლებლობა დააფინანსონ თავიანთი ხარჯით ეს ოპერაციები. რა თქმა უნდა, აქ თანხები მერყეობს, იმის და მიხედვით კომისიურად ხდება. ზოგჯერ ხდება 100%-იანი დაფინანსებას იღებს პაციენტი, ზოგჯერ ხდება 50%. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მითითების საფუძველზე ქვეყნის მასშტაბით პოლიკლინიკებში მონაცემთა ბაზის მოწესრიგება მიმდინარეობს. ისევე როგორც ყველგან მოსახლეობის რეგისტრაცია რუსთავის დიაგნოსტიკურ ცენტრებში ხორციელდება. საკუთარი მონაცემის ბაზაში შესატანად მოქალაქემ დიაგნოსტიკურ ცენტრში პირადობის დამადასტურებელი და ბავშვის დაბადების მოწმობა უნდა წარადგინოს. ცენტრების დირექტორები აცხადებენ, რომ ამ პროცედურის გავლის შემდეგ დაწესებულება ზუსტი ინფორმაცია ექნება იმ მოქალაქეებზე, რომლებსაც ემსახურებიან. მოსახლეობის რეგისტრაცია ჩვენი მხრიდან ჩვენს დაწესებულებაში პირველ დიაგნოსტიკურ ცენტრში პირველ რიგში კეთდება პაციენტისთვის. იმისათვის, რომ ჩვენ მოვემსახუროთ მას სრულად და ვიცოდეთ, ვისთან გვაქვს საქმე, ვინ არის ეს პიროვნება, რომელიც რეგისტრირებული არის საქართველოს მონაცემთა ბაზაში. ეს გვეხმარება ჩვენ უკეთ წავმართოთ პაციენტის მომსახურების პროცესი სამედიცინო კუთხით გულისხმობ და ამის გამო შევემუშავეთ ჩვენ რეგისტრაციის გარკვეული წესები. რაც გულისხმობს პირველ რიგში იმას, რომ პირადობის მოწმობის გარეშე არც ერთი პაციენტი დარეგისტრირებული ჩვენთან არ იქნება. ეს ნიშნავს იმას, რომ არ არის პირადობის ნომრით რეგისტრირებული პაციენტი, ესე იგი ის არ არის სამედიცინო მომსახურების პაკეტში. ჩვენი ძირითადი ფუნქციის შესრულებისათვის
განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ინფორმაციას იმის შესახებ, ვინ არის ჩვენთან აღრიცხვაზე. ან ვინ აპირებს ჩვენთან დადგომას აღრიცხვაზე, ან საცხოვრებელი ადგილის შეცვლასთან დაკავშირებით, რომელ მოქალაქეს უნდა რომ მოეხსნას აღრიცხვიდან ჩვენი დაწესებულებიდან და გადავიდეს სხვა ქალაქში, ან ჩვენივე ქალაქის სხვა სამედიცინო დაწესებულებაში. ანუ აღრიცხვიანობისათვის აუცილებელი, ანუ თვითონ აღრიცხვიანობა, ინფორმაცია მოქალაქეთა შესახებ, მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჩვენი ღერძი, ჩვენი მუშაობის. ნაციონალური მოძრაობისა და რუსთავის საკრებულოს წევრები დღეს რუსთავის ბავშვთა სახლთელ დაწესებულებას სტუმრობდნენ. მათ აღსაზრდელებს საჩუქრები გადასცეს. ქალაქის ხელმძღვანელობისა და ნაციონალური მოძრაობის მხრიდან მსგავსი დახმარება პირველი არ არის და აქცია მომავალშიც აუცილებლად გაგრძელდება. ეს საჩუქარი ფაქტიურად ნაციონალურ მოძრაობას უნდა გაეკეთებინა ცოტა ადრე, იანვრის თვეში საშობოთ, მაგრამ იმდენად რამდენადაც ბავშვები იყვნენ ჩვენი მხრიდან წასულები ბაკურიანში, საახალწლო არდადაგებზე, ჩვენ და აქ არავინ არ იყო ფაქტიურად, აი ამ დროისათვის უკვე მათთვის იყო ეს საჩუქრები შემონახული, ეს კბილეულობა და ასე ვთქვათ გადაეცათ ამათ. გარდა ამისა, მათ ყურადღება არ აკლიათ როგორც უცხოელი დონერებისაგან, ასევე ჩვენგან. ნაციონალურ მოძრაობაც საკრებულოს ქალაქის მუნიციპალიტეტ მერია ცდილობს ერთიანად, რომ ამ ბავშვების ინტეგრაცია შემდგომში უკვე საზოგადოებასთან იყოს ძალიან კარგი და ადვილი. ეს საჩუქარი არის ნაციონალური მოძრაობის ცენტრალური ოფისიდან, ადგილობრივი ორგანიზაციიდან ამავე დროს და ბავშვებისადმი ყურადღება ჩვენი აზრით არის აუცილებელი. მინდა ხაზი გაუსვა, რომ არამარტო ნაციონალური მოძრაობა, არამედ ქალაქის ხელმძღვანელობა, ქალაქის საკრებულო, ქალაქის მერია და ხელმძღვანელების შესაბამისად ყურადღებას არ აკლებენ ნამდვილად ამ ბავშვებს და ეს ყურადღება მომავალშიც გაგრძელდება აუცილებლად. ჩვენთან დღეს სტუმრად იყვნენ საკრებულოდან და ნაციონალური მოძრაობიდან. ბავშვებს საჩუქრები მოუტანეს, ძალიან გაგვეხარდათ, უყოლეს ძალიან გაუხარდათ და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხარდო ყველა ჩვენ სტუმარს ასეთი ყურადღებისთვის, დაფასებისთვის და ხშირი სტუმრობისთვის. ძალიან კარგი იყო, მადლობა სვიხდი მერიას და სასიამოვნო იყო რომ მოვიდნენ და გვაჩუქეს ესენი. მე ძალიან გამიხარდა რომ მოგვიტანეს საჩუქრები, დიდი მადლობა სტუმრებს. გამოშვების ბოლოს ინფორმაცია ამინდის შესახებ, როგორ ამიც ვარაუდობენ სინოპტიკოსები ხვალ საქართველოში. ქრონიკამ დღეს ამ ინფორმაციით დაასრულა პირდაპირ ეთერში მუშაობა. მადლობას მოგახსენებ ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე გემჩნდობებით ნახვამდის.